მაგი დედავატირე, მაგი სიკაცო. თელი ჯაფა და ოფლი მაგ ჩაღული აი ماشي და იმაი კიდე ყველაფერი. მე ვირი თავფეხი, ა? რა მაიხი ხმა რო ჩაიგდეინა. იმი მიცემა ხომ აწერი ხედი ყველაფერსა. მე კიდე ნამოდენა ბალღები თამტოე ფეგრე. არ გამოგივა თარაფერი არა. აი! იე შუბელ ზაღალი ვიესე ვიგაცო. დამიგძელ და მკლავები მაგიდე და ვატე თოკი ბლაყუნითა. ვიჯო იკიდე წასულია მოსკოვებში კაცო. გულაო ხან ერთი ბალღი ხან მეორე ხან მესამე მე რა დავაშავო. ახავარ. ალო. შენ მიშას ბოდიში მიხას ბინა? მიხასი ჩემ მე პატარა ძმა ვარ. იდი. ეე, წესი, დედა, დაკვირდი.